საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტის შიო მღვდელ მთავრებთან და სამღვდელოებასთან ერთად საქართველოში ევროკავშირის ელჩს, პაველ ჰერჩინსკის შეხვდა. შეხვედრა საქართველოს საპატრიარქოში გაიმართა. პაველ ჰერჩინსკიმ განაცხადა, რომ საქართველო დიდი კულტურისა და ისტორიის მქონე ქვეყანაა, რომლის ცხოვრებაშიც მართლმადიდებელ ეკლესიას დღესაც განსაკუთრებული როლი და მნიშვნელობა აქვს. რისი დადასტურებაცაა თუნდაც ის ფაქტი, რომ კვლევების თანახმად საქართველოში ყველაზე მაღალი რეიტინგი სწორედ მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს. და ეკლესია მოსახლეობისთვის დიდ ავტორიტეტს წარმოადგენს. მიტროპოლიტმა შიომ და მღვდელმთავრებმა სტუმარს ვიზიტისთვის მადლობა გადაუხადეს და აღნიშნეს, რომ ევროპასთან დაახლოების პროცესში აუცილებლად გასათვალისწინებელია ქართული ტრადიციები და ფასეულობები. მღვდელმთავრებმა ხაზი გაუსვეს ტრადიციული ოჯახის მნიშვნელობას და ქრისტიანული ღირებულებების დაცვის საჭიროებას, რის შესახებაც ჩვენს პოზიციას მუდამ ვაფიქსირებდით. ევროკავშირის ელჩმა განაცხადა, რომ ევროპა არ ნიშნავს ეროვნულობის და სულიერ კულტურული ფასეულობების დაკარგვას. პირიქით, ევროპა ხელს უწყობს განსხვავებული ერების დაახლოებას, მშვიდობიან თანაცხოვრებას და დაზინა, რომ ევროკავშირის წევრობით არამხოლოდ საქართველო მიიღებს სარგებელს, არამედ თავად ევროკავშირიც, რადგან საქართველო თავისი კულტურითა და ღირებულებებით მნიშვნელოვანი წევრი და შენაძენი გახდება ევროკავშირისთვის. შეხვედრაზე ასევე განხილულ იქნა ოკუპირებული ტერიტორიების სიახლოვეს მცხოვრებთა პრობლემები. გულის ტკივილით აღნიშნა, რომ ქართველებს არ ეძლევათ ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადაადგილებისა და მათი გარდაცვლილი ახლობლების საფლავების მონახულებისა და მოვლის საშუალებაც კი. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ და მღვდელმთავრებმა ევროკავშირის ელჩს ვიზიტისთვის და საინტერესო საუბრისთვის მადლობა გადაუხადეს და წარმატებული მოღვაწეობა უსურვეს. დღეს საქართველოს საპატრიარქოში სტუმრად იმყოფებოდა მისი აღმატებულება ევროკავშირის ელჩი ბატონი პაველ ჰერჩინსკი თანხლებირებთან ერთად. შეხვედრა ძირითადად გაცნობით ხასიათს ატარებდა. იგი შეხვდა საქართველოს ეკლესიის წარმომადგენლებს, საქართველოს საპატრიარქო ტახტის მოსაყდრეს და სხვა მღვდელმთავრებს, რომლებთან ერთადაც განიხილეს საკითხები, რომლებიც ეხება საქართველოში და მთლიან მსოფლიოში მშვიდობას და ჩვენი ქვეყნის მომავალს. I had a great privilege. ჩემთვის დიდი პრივილეგიაა, რომ მიტროპოლიტ შიოსთან და სხვა მიტროპოლიტებთან შეხვედრის შესაძლებლობა მომეცა. ეს იყო გაცნობითი ხასიათის შეხვედრა. მე მსურდა ჩემი პატივისცემა გამომეხატა მათდამი და საქართველოს ეკლესიისადმი. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისკენ მისწრაფების შესახებ და შევეხეთ იმ როლს, რომელიც მართლმადიდებლურ ეკლესიას ეკისრება ქართველი ხალხის წინაშე. ეს იყო ძალიან საინტერესო და შთამაგონებელი დისკუსია და ვიმედოვნებ ეს საუბარი მომავალშიც გაგრძელდება.